თანამედროვე ბიზნესებისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის ის, რომ კონკრეტული სამიზნე აუდიტორია, სამიზნე ადამიანები იპოვონ და სწრაფად მიაწოდონ მათ საკუთარი პროდუქტის შესახებ ინფორმაცია. იმისთვის, რომ ადვილად გაიზარდოს თქვენი პროდუქტის გაყიდვები, შესაძლებელი არის, რომ გამოვიყენოთ ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა ინსტრუმენტი და მაგალითისთვის მოდი ვისაუბროთ, როგორ მოვძებნოთ LinkedIn-ზე B2B კლიენტები სწრაფად და მისი დახმარებით როგორ გავიდეთ უფრო ჭკვიანურად კონტაქტზე. LinkedIn-ის საიტზე შესაძლებელია, რომ შევქმნათ Phantom Booster-ი, რომელსაც მივაბავთ და რომლის მეშვეობითაც ჩვენ მოვახერხებთ, რომ კონკრეტული სამიზნე ადამიანები და კომპანიებში გადაწყვეტილების მიმღები პირები გამოვკვეთოთ. Phantom Booster-ის მიერ მოპოვებული ინფორმაციის მიხედვით კონკრეტულ სამიზნე ადამიანებზე შესაძლებელი არის უკვე გამოვიყენოთ ChatGPT და ChatGPT-ს ვთხოვოთ ააწყოს კონკრეტული სამიზნე აუდიტორიისათვის პერსონალიზირებული მესიჯები, რომელიც მორგებული იქნება კონკრეტული ადამიანებისა თუ კონკრეტული კომპანიების ინტერესებზე და რაც ხელს შეუწყობს, რომ მარტივად, მოკლე დროში ადვილად მივიტანოთ ინფორმაცია ჩვენს კონკრეტულ პოტენციურ კლიენტებამდე. LinkedIn Auto Message Sender-ი არსებობს ასეთი ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელიც ავტომატურად გააგზავნის კომპანიებში ან კონკრეტულ პიროვნებებთან მესიჯებს და ეს მესიჯები იქნება ზუსტად მათი ფინანსური მდგომარეობიდან, მათი ინტერესებიდან გამომდინარე კონკრეტულად პერსონალიზირებულად მათზე მორგებული, რაც თავის მხრივ ძალიან დიდ ეფექტს ქმნის. ამის შემდეგ შესაძლებელია, რომ საბოლოოდ შემოსული მესიჯები, საბოლოოდ მათ ჩვენი პოტენციური კლიენტების მხრიდან შემოსული მესიჯების დახარისხება ასევე ხელოვნურ ინტელექტს მივანდოთ და Google Sheet-ში ან CRM სისტემაში Zapier-ით და Flow-ით შეგვიძლია ჩვენ რომ მარტივად დავახარისხოთ კონკრეტული მოთხოვნები, კონკრეტული ინტერესები, კონკრეტული ფინანსური შესაძლებლობები და ასე გავზარდოთ ჩვენი კლიენტებისა და გაყიდვების რიცხვი. მოკლედ, ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა ინსტრუმენტების გამოყენებით შესაძლებელია, რომ შენ არ დაკარგო დრო კლიენტების მოძიებაში, არ დაკარგო დრო მესიჯების გაგზავნაში, არ დაკარგო სხვადასხვა მიმართულებით დრო, ამ დროს შენ იმუშაო შენ სხვა საქმიანობებში, მაგრამ შენს მაგივრად ხელოვნური ინტელექტის ინსტრუმენტებმა მოაგროვონ ინფორმაცია კონკრეტული, პერსონალიზირებული ინფორმაცია, მოაგროვონ პოტენციური კლიენტების ბაზა, დაუკავშირდნენ მათ, მიაწოდონ თქვენი პროდუქტის შესახებ ინფორმაცია და ამის შემდეგ უკვე რჩება მხოლოდ გაყიდვები, რომელიც თავის მხრივ ესეთი ეფექტიანი და სწრაფი სამუშაოს განხორციელების შემდეგ აუცილებლად იქნება გაზრდილი და იქნება წარმატებული ბიზნეს საქმიანობის შესაძლებლობა.